Par vous, monsieur. Invited the members of the delegation of Georgian Parliament to be in this historic building of this historic city, of this historic country. I wish you all the best. I wish you more heated debates inside of this hall, as it is described in this picture, and more debates, sitting in council members of parliamentarians have inside the building, better the people will be. So I wish you all the success. Welcome. Hello. Very good to see you. Pane předsedo, dovolte, aby vás představil moje spolupracovníky, moje kolegy. Děkuji, pane předsedo, dámy a pánové, hezký dobrý den. Pan předseda Ukrajinského parlamentu David Kosupašvili přijel na reciproční návštěvu do naší země. Reciproční návštěva proto, že se v loňském roce navštívil Gruzii. A hned na úvod musím říct, že jsem velmi rád, že pan předseda potvrdil, že přes politické změny v podobě změn ve vládních a zejména v parlamentních pozicích Gruzie pokračuje cestou integrace do euroatlantických struktur. We in Georgia understand that the experience of the Eastern European countries is extremely valuable for us. Therefore, we will continue the closest possible cooperation with our colleagues here in Prague. Dnes არის ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის პირველი დღე ჩვენი ვიზიტის. Შევხვდით ორივე პალატის ხელმძღვანელებს, სენატის და ქვედა პალატის. Ჰქონდა შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრთან. Შეხვედრებმა ჩაიარა ძალიან მეგობრულ და თბილ ატმოსფეროში. Ჩვენი ჩეხი კოლეგები რჩებიან საქართველოს მეგობრებად და ხელისუფლების ცვლილება მათთვის არაფერს ნიშნავს, ვინაიდან ამ ცვლილებამ, საერთ შორის ასპარეზზე, იქნება ეს ევროკავშირის მიმართულება, ნატოს მიმართულება თუ ორქვევი ურთიერთობები, კიდევ ახალი ენერგიები შეძინა ჩვენს ურთიერთობებს და
paranoid შეფერხება მოსალოდნელი არ არის. ჩვენ მივიღეთ დაპირება პარლამენტის ორივე პალატის სპიკერებისგან, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრისგან, რომ საქართველოს ექნება ჩეხეთის მხარდაჭერა ვილნიუსის სამიძე წლის ბოლოს, რათა ჩვენ მოახერხოთ ევროპასთან კიდევ უფრო ახლო მიახლოება და ყველა იმ დოკუმენტის მიღება, რაც უკიდურესად სასურველია, და აგრეთვე მომავალ წელს 2014 წელს უკვე ნატოს სამიძე ჩეხეთი კვლავ იქნება იმ ქვეყნების რიგში, რომლებიც მოსურნენი არიან, რომ საქართველო კიდევ უფრო მიუახლოვდეს ნატოში გაწევრიანებას. ჩვენ ვისაუბრეთ ორმხრივ ურთიერთობებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩეხეთი ერთ-ერთი აქტიური ინვესტორია საქართველოში და ამიტომ თემებზეც ჰქონდა საუბარი, კულტურულ საგანმანათლებლო კავშირებზე და რა თქმა უნდა პარლამენტებს შორის ურთიერთობაზე. ჩვენ უკვე მოხაზეთ კონკრეტული გეგმები მომავალ კვირაში სტრასბურგში საპარლამენტო ასამბლეაზე ჩვენი დელეგაციების ურთიერთობის რამოდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე. ესე რომ ვიზიტი არის ნაყოფიერი, წარმატებული, ისე როგორც ეკადრებათ მეგობარი ქვეყნების პარლამენტარებს და მთავრობის წევრებს.